Релизის ავტორია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯი. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com. თანამედროვე მონობა დიდი ბიზნესია. ერთხელ ნახე, ბავშვი 6 თვის სანაცვლოდ გაყიდეს და მე არაფერი გამიკეთებია. Motion Picture Corporation of America წარმოგიდგენთ. Brett Krevois და Rodin Entertainment-ის ნაწარმოებს. Эрни Барбарашис фильмы. Мои глаза, я на круглых и не знаю, если опустит меня, стоп. Меня светит неон, я увидел ее. Товар ролши Жан-Клод Ван Дамми. Я растворяюсь в ней, как пилюли в стакане, диджей, жми плей, кто-то тратит лавэ, как последний день, кристаллы. Экусит хуя. ამ საღამოს ერთობი? კამ. წამოდი. რას დალევ? აკეთ. გამარჯობა. შენ ხარ? გულით ახალგაზრდა 79. პაროლი? სისუფთავე. მოგეთე. კარგად გიხდის. დაჭიგი გეთაყვა. ფული გაქვს? მაქვს. შეიძლება ჯერ საშავნახო. არ ვენდობი? ერთი საათისთვის საკმაოდ დიდი თანხაა. ჩემს ქვეყანაში პირველად ხარ? ბევრი ლაპარაკი არ გიყვარს.
რა ცოტა არ იყოს მანერვიულებს. Ივან, გინდა მანერვიულო? არა. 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 ეს კარგია. არა. არა. Саша. Карги бичия. Speaks ინგლისურა და ლაპარაკობს. 1 საათი. Да. Дех. Карги. Спасибо. Кмадлоб. მეგობრები მყავს. თემსოფლიოში. ამ პატარა ნაბიჯვრის აღროლებულ სოფელშიც. ამ მეგობრებმა ახლახან დამირეკეს და მითხრეს, რომ საშას დედას ამერიკაში მდიდარი ბიძაშვილი ჰყოლია, რომელსაც როგორც თქვენ ეძახით, ფართო ჯიბეები აქვს. ბიძამის ბავშვის დასაბრუნებლად ერთი კაცი დაუქირავებია. ძალიან სერიოზული კაცია. ასე არა მხოლოდ გულს მსხვედს, არამედ ჩემს რეპუტაციას აზიანებს, ჩემს ბიზნესს. უბრალოდ ეს ბავშვი მინდა. მეც გადაგიხდი. ვაჭრობა მიყვარს. მაგრამ პრობლემა გაქვს. ჩვენი სახეები ნახე. იგივე პრობლემა თქვენ გაქვთ. თქვენ ჩემი სახე ნახეთ. ყველა პრედიქცია. არაფერს დაგიშავებ. დედა შენმა გამომგზავნა. შენი ნამდვილი სახელი ვიქტორია, ხომ ასეა? აქ შენს დასაყვანად მოვედი. სახლში მივდივართ. წათხარ? წავედით. Заводит, заводит. Таджики. Проблема гвоксь, арамин гаушват.
რაღაც ხდება. არავინ გაუშვათ. ფოიერვერკები გიყვარს? Yeah. იქ არიან. გისმენთ. მანქანა ქვემოთ გილოდება. ბარე ჩამოდი. ჩემი გმართებს. რა? შენ გამოგავრისკე. ინფორმაცია მოგეცი. ჩემი კარიერა და ჩემი ოჯახის სიცოცხლე განდე და სამაგიერო ასე გადამიხადე? ჩემი საქმე ეს არის, ბავშვი გამოვიყვანე. ეს კარგია. და ამ ბავშვზე რა სიტყვი? რამდენი სიხირემოდა? 14-ის? ეს 9 წლის იყო. შეიძლება 10-ის. როცა ხვდებიან, რომ მათზე რეიდი ხორციელდება, იცი ეს ნაბიჭრები რას აკეთებენ? არასრულწლოვან გოგონებს კედლებში მალავენ. წუხელკი, შენ იქაურობა ააფეთქე. პირველ რიგში ბავშვებს კედლებში შეძრომა უბრძანეს. შენ კი აქაურობა წყეულ ჯოჯოხეთად აქციე. მიხდი რა მოხდა? ცეცხლი გავრცელდა. უმეტესობა კვამლის ჩასუნთქვის გამო დაიღუპა. ვიცი რომ კარგი განზრახვა ჰქონდა. მაგრამ შენ პოლიციელი არ ხარ, ჯარისკაცი ხარ. აქ არც აფრიკაა და არც ავღანეთი. შენ შეიძლება ნგრევას მიჩვეული ხარ, მაგრამ მე არა. მაპატიმრებ. და მე რა? გამოძიების დაწყების შემდეგ კარიერა დავკარგო? ერთ რჩევას მოგცემ. პოლიციის საქმე პოლიციას დაუტოვე. ის გააკეთე რაც იცი. შენს მაღაზიაში დაბრუნდი. ექვსი თვის შემდეგ. კიშინიოვი, მოლდოვა. ცოტა ხნის წინ მოლდოვა დამოუკიდებელი სახელმწიფო კი არა, საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო. მოლდავური ენა არსებობს?
ოფიციალურად ხო, მაგრამ წაკითხული მაქვს, რომ რუმინულის დიალექტია. როგორც ჩანს, ბევრი აქ რუსულადაც ლაპარაკობს. იმედია ინგლისურადაც საუბრობენ. ეს ჩვენთვის არის? მხოლოდ საუკეთესო ჩემი გოგონებისთვის. მაგარია, ახლა მხოლოდ პაპარაცები გჭირდება. პაპარაცები გინდა? დაიცადე პრინცესა, პაპარაცებსაც გიშოვი. აი ასე, კარგია, ასე, აი ასე. ასე. კარგი, წავედით. ბუნებრივი ნიჭი გაქვს? არა, არავითარი ფოტო. კალბატონი წინააღმდეგია? არავითარი ფოტო. კარგია, კარგი. კარგი, გეყოფათ. ენდრიუ, 24 საათი არ მიძინია. კარგი, პრინცესა, წავიდეთ. დედიკო დაიღალა. მამიკო გადარეულია, მაგრამ ჩვენი გადარეულია. ცოტა ხნით გაჩერდი და ქალაქს საკუთარი თვალებით შეხედა, შეიძლება ეს ადგილები უკეთ შეიგრძნო. წინა კვირას ლორი პერკინსმა ფოტოები პარიზიდან გამოაქვეყნა. ვიფიქრე, თუ დიდებაში არა, უნიკალურობაში მაინც გავუსრებდი. აღიარე, ბებრებს ტექნოლოგიებში არაფერი გესმით. აქ ხომ ჩამოვახციეთ და კვირდები, პარიზშიც მალე წავალთ. მოდით, პარიზზე არ ვინერვიულოთ. უბრალოდ მოგზაურობით დავდგმეთ. დიახ, ქალბატონო. Mulțumesc. Cere. ჯანდაბა. ამ კაცს უნდა ებრძოლო? თეთრკანიან კაცს? კარგია. მონსტრია. რა მოხდა ძვირფას? წავიკითხე, რომ წვრთნელობით ბევრ ფულს იშოვნი. ბეკი, მე ჩემი საქმე კარგად გამომდის. მოდი ახლა რაღაც უნდა გაჩვენო. ხედავ ამ კაცს. ხედავ მხოლოდ ერთ მხარეს იყენებს.
მარჯვენა ფეხი, მარჯვენა ხელი. ბუმ ბუმ ბუმ. მისი მოძინააღმდეგე ამ სისურსეს არ იყენებს. წინდახედულად არ ფიქრობს. და შენ ფიქრობ? აბარა, გალიაში ამგასთა რომ მოხდე. ორ რაუნდში გავტიშა. და მიჯერე. კარგი. მიხდი, მიხდი. პროფესიონალი ხარ. დაბრუნებისთვის მზად ხარ. ასეა. კარგი. შეგიძლია შენი სუპერძალები გამოიყენო და Wi-Fi ამუშაო? სურათების დადებას ვცდილობ, მაგრამ სიგნალი ქრება. мама. ხო. ზადი აივანზე ცადე, იქნებ უკეთესი სიგნალი იყოს. კარგი. კარგი. მე ძავალ შხაპს მივიღებ. თუ ჩემს დაბრუნებამდე არ გამოსწორდა, სხვა ოთახში გადასვლაზე მოველაპარაკები. კარგი. ყინული გჭირდება. დედამ თქვა რომ ამოიტანდა, მაგრამ გაითიშა. კარგი, ეძინოს. მოგვიანებით ჩავიდეთ და ამოვიტანოთ. კარგი? კარგი. ცუდი სიგნალია. ჰო. მეორე სართულზე ყინულის მანქანასთან უკეთესია. მოკაცრავად შეგაშინე. ამალია ვარ. ბეკი. ბეკი. სასიამოვნოა შენი გაცნობა. დასასვენებლად ხარ? ასე შეიძლება ითქვას. მამაჩემი საქმეზეა ჩამოსული. მეცდები გამოვიცნო. ადვოკატია? მარტოლია. MMA. მეხუმრები? ძალიან მაგარია. კარგი ნამდვილად არის. პრინცესა, ინტერნეტზე რა ხდება? ბეკი. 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 ხინულზე წავედი, ხუთ წუთში დაუბრუნდები. რა მოხდა? მარტო გაუშვი? რა? არა. ბეკის დაუკავშირდით. რამე კარგი მითხარით. ბეკი. ბეკი, ოთახში დაბრუნდი. შეტყობინება თუ მიიღე დამირეკე. რამდენი ხანია რაც წავიდა? არ ვიცი, შხაპს ვიღებდი. სუმცირე 10 წუთი. ხომ იცის რომ ასე არ უნდა მოიქცეს? ერთ წუთში დაბრუნდება. ყინულის ავტომატი ამ სართულზეა. არ ვიცი. წავალ მომძებნი. თუ დაბრუნდება დამირეკე. შემომაკვდება. უკაცრავად. 14 წლის გოგონას ვეძებ და ახლობით ამ სიმაღლისაა. ქერა, ხომ არ დაგინახავთ? არა, ყველაფერი რიგზეა. დიახ, დიახ, დიახ. ჩემი შვილია და სადღაც გავიდა. დაიკარგა? არა, არ ამგონია. გამარჯობა. გამარჯობა. 856 ნომერში ვარ. აქ ჩემი შვილი ხომ არ ჩამოსულა? 856. მისტერ ფეიდენი? დიახ, ჩემი შვილი ეს არის. ყინულს ეძებდა. ბოდიში, არ მინახავს, მაგრამ ყინულის ავტომატები? დიახ, უკვე შევამოწმე. თანამშრომელს კითხავ. სასწრაფო დახმარების მანქანამ შემოყვნა. სტუმარი ცუდად გახდა. გოგო იყო? არა, უფროსი ქალბატონი. მისტერ ფეიდენ, პრობლემა გაქვთ? მისტერ ფეიდენი თავის ქალიშვილს ეძებს. ბოლოს როდის ნახეთ? დაახლოებით 30 წუთის წინ. გნებავთ დასვას გამოუძახო? დიახ. დიახ, გმადლობთ. ბეკი.
Becky. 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 Sorry. Უკაცრავად. რა ჯანდაბა? მე ჩემ შვილს ვეძებ. ხომ არ გინახავთ? არა, უგაცრავად. ეს ამბები. ბეკი ფეიდენის MMA-ის ჩემპიონის ენდრიუ ფეიდენის შვილის გაუჩინარება პოლიციას ჩიხში აქცევს. 14 წლის ამერიკელი თინეიჯერი 31 აგვისტოს მოლდოვაში დაშვებიდან რამდენიმე საათში დაიკარგა, სადაც მამამისი ევროპული ბრძოლის პრომოუტერ Roma Entertainment-თან ბრძოლაზე მოლაპარაკებების გასამართად ჩავიდა. დღეს დილით გამართულ პრესკონფერენციაზე ფეიდენმა და მისმა მეუღლემ მონიკამ ქალიშვილის დაბრუნება მოითხოვეს. გემუდარებით. თუ ვინმე რამე იცით, დაგვიკავშირდით. ჩემმა პრომოუტერმა $10,000 ჯილდო დააწესა მისთვის, ვისაც ბეკის ადგილსამყოფელზე ინფორმაცია ექნება. ჩვენმა მეგობრებმა და ოჯახმა კი თანხა გააორმაგა. ბეკი, თუ მისმენ, იცოდე, გიბოვით და სახლში დაგაბრუნებთ. აუცილებლად დაგაბრუნებთ. ბეკი, გესმის ჩემი? აუცილებლად დაგაბრუნებთ. გმადლობთ. დაგეტილია. ხორცის საყიდლად არ მოვსულვართ. Samson gauls vezebt. Shekhedet. Is gudaria. Darzvonebuli khart? Es misamarti mokts'es. Katsi romotsats ezebt ak agar aris. You are in the legionis tsevri iqavit. Samson gaulit kven khart. Abadie tsalbatono, verapri dagekhmarebit. Megobaro. Ar vitsi rakchirs. Dars ma intereseps. Sheni dakhmareba gchirdeba. Chveni shvili daikarga. Sher kholod bavshvia, politsiam verapers miagno. Politsia sauketeso shesazlebloba. ფული. ფული გინდა? შეხედე. არაფერია. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში ყველაფერი იყიდება. საკმარისი მოტივაციაა. ამერიკის საელჩოში თქვენთან საუბარი გვერდჩიეს. იმ ადამიანს გავარ, რომელსაც თქვენი დახმარება შეუძლია. წამოდი. დროს ვკარგავთ. მისტერ გაულ, გთხოვთ. გითხრეს, რომ ამ საქმეში საუკეთესო ხართ. მომისმინეთ. თუ უსტეიგი იგნებავთ, ჩემთან მოდით.
თუ შვილის პო უნდა გინდათ პოლიციაში წადით. ამიჯერეთ. უჩემოდ უკეთესად იქნებით. კაცი საელჩოდან შენ იქნებოდი. სხვა ვინ? ტურისტების ძიზა როდიდან გახდი? პატარა საელჩო გვაქვს, ყველას ვეხმარებით. მისმინე, ამ ხალხს ჭირდები, კარგი? პოლიციას არაფერი აქვს. რეიდებმა არაფერი მოიტანა. ნამდვილი ცუდი ბიჭები დაცულები არიან. შენ მეგობარ ინსპექტორს ფაიფურის ჭურჭლის მაღაზიაში შესული ხარის დახვეწილობა აქვს. თქვი რატომ არ ჩაერევი? საბუთეთა მუშაობ და დაცვის უფლება მაქვს. არ ჩენი მოქმნილობა მაქვს და არც უნარები. აბატი, არ შემიძლია. ხომ იცი რომ არ შემიძლია? გოგონა მხოლოდ 14 წლისაა. 24 საათზე მეტი გავიდა. მამას დრო ეწურება. მას ჭირდები, გასაგებია? თანას შენს გჭირდება ეს. არ შემიძლია. ამ საქმეს ჩამოვშორდი. უდარი ხალხის ნახვა ქსიამოვნებს? ასეა? უდრების ნახვა მოგწონს? ცუდი ფსიქოლოგი თუ დამჭირდა, დედაშენს დავურეკავ. თუ ხალხს აღარ ეხმარები, ესე იგი უბრალოდ წეული ყასაბი ხარ. ყასაბი ბაბუა შენი იყო. ხალხს ხორცი სჭირდება. ჯარისკაცმა ბავშვების სექს ტრაფიკინგის განიხსნა. ეს გოგონა ხომ არ გინახავთ? ჩემი შვილია. მანი მისტერ რაიმანი.
Uitakolo. You've seen. Nachet? Da, da, fikata uitakolo. Thank you. Madlobt. Окрос Гогонების клуби. Саварела. Кинде раме да малевина. Ара, гмадлот. Окей. Карги. Скиз. Богацрават. Yes. Пех. Эс гогона хомарги нахав. Но. Ара. Дарсунებული харт? Карга чехедет. Гарет Боша Калбатонმა მითხრა. Боша Калбатონი არ არსებობს, ყველა ბოზია. Და ქურდი. ქურდი ბოზები. Sorry. ბოდიში არ მინახავს. მაშინ იმხელმა რატომ მითხრა რომ ნახა? Мистер, ის ბოშა ალკაჯი უკვე 3 წელი არ გამოხიზნებულა. შეიძლება შეეშალა. აქ ყველა ქერაა, ხედავთ? Окрос гогонები. Акаурობას სწორედ ასე ქვია. ახლო მახლო ხომარგი ნახავთ. ძალიან როგორ ამბობთ? მაგარია. მაგარია. ჩემი შვილია. მაშინ ასეთ ადგილას რატომ გამოუშვი? Tell you. ჯეუბნები, ამერიკაში ეკონომიკა ჩიხშია. ბავშვებს დამატებითი შემოსავლისთვის აგზავნიან აქ. თუ შენი შვილი აქ მოვიდა, ესე იგი კარგი мама არ ყოფილხარ. რა მითხარი? კარგი მეგობარო, წასვლის დროა.
წამოდი გეხმარები. Релизис авторია geo.site.bi.g. Ფილმს წარმოგიდგენთ Ajarabet.com. როგორ მიპოვე? ადამიანების პოვნა ჩემი საქმეა. თულის არ ყოფილა. კლუბებში ბევრი ამერიკელი არ დადის და ხალხს არ ურტყამს. კარგი, ესე იგი ახლა დახმარება გინდა? ხიზელი ხარ? სანამ შენ შვილს ვიპოვე, ერე ვნახოთ. რატომ გადაიფიქრე? სორი არჩევანი გავაკეთე. დაიცოდე, მარტო ვმუშაობ. კარგი, მებრძოლი ხარ. ბევრს ხმაურობ და შორიდანაც შეგამჩნევ. შენ რა, ვერავინ გამჩნევს? ვერას დროს. ხელის მოსაჭიდი გვაქვს. სავარაუდოდ თქვენი ქალიშვილი სასტოლოდან იმ სასწრაფო დახმარების მანქანაში გაიყვანეს, რომელიც მის მოსაზრებნად გასულ მანახეთ. მითხრეს, რომ უფროსი ქალისთვის იყო. ან შეცდნენ, ან გამტაცებლები იყვნენ. თქვენი შვილი გააბრუეს და თმა შეუღებეს. გავარგვიეთ, რომ სტუმარი, რომელმაც სასწრაფოს გამოუძახა, სასტუმროში არ გაჩერებულა. და ეს მხოლოდ ახლა გარგვიეთ? უკვე ორი დღე გავიდა. მისის ფეიდენ, მე თქვენსავით გაღიზიანებული ვარ. მართლა? ბეკი შეიძლება მსოფლიოს მეორე ნახევარში იყოს. და გამოსასყიდიც არავის მოუთხოვია. 80-90%-ია იმის შანსი, რომ ტრეფიკინგის მსხვერპლია. მისის ფეიდენ, ინტერნეტ სტატისტიკა არ 24 საათის შემდეგ მოტაცებული ბავშვების დაბრუნების სტატისტიკა 46%-ამდე იკლებს. ეს ნახევარზე ნაკლებია. კონსტანტინ, ერთი წუთი გადი. მისტერ და მისის ფეიდენ, მოდით მოკლედ გეტყვით. გავიგე, რომ კერძო კონსულტანტი დაიქირავეთ. მისტერ სამსონ გაული. ამ ეტაპზე ნებისმიერ დახმარებას გამოვიყენებთ. თქვენს ადგილას სამკაც არ ვენდობოდი. რატომ? იმიტომ, რომ შეიძლება შედეგი დადოს. და ცუდა წარმოგაჩინოთ? დეტექტივი არ არის. ყოფილი დაქირავებული ჯარისკაცია და კილერი. მართლა გინდათ ასეთმა კაცმა თქვენზე იმუშაოს? თვით ეშმაკსაც დავიქირავებ, თუ ჩემ შვილს დამიბრუნებს. იმედია გადაწყვეტილებას არ ინანებ. მისი დახსნის ბოლო მცდელობისას 4 გოგოს სიცოცხლე მსხვერპლა. ორი მათგანი ბეკის ტოლი იყო. ძალიან ახალგაზრდები. იმის მიუხედავად, რომ თქვენი აზრით საკმარისად სწორად არ მუშაობთ, თქვენი ქალიშვილის უსაფრთხოდ დაბრუნება ჩვენი მთავარი პრიორიტეტია. უბრალოდ ვიფიქრე, რომ ყველა ფაქტი უნდა გწოდნოდათ. აუცილებლად გავითვალისწინებთ. გასაგებია. ვინმეს გამოგზავნი სახლში, რომ წაგიყვანონ. მოგვიანებით დაგირეკავთ. საღამოშიდობისა. ამისთვის ძალიან გვიანია. ვიცი, მაგრამ ამისთვის საკმარისად კარგად მიხდიან. თხოვთ, ხელი აქ მოაწეროთ. დაიაკ.
იჭებო. ყურადღებით იყავით, მონიტორებს რაღაც დაემართა. შეჭერდი. შეჭერდი, შეჭერდი. უგანაგარს ვინიცავს? ადეკი. ეს რა ჯანდაბა? ბოს, სამონდით, საცავში წაგიყვანთ. ვინ არიან? არ ვიცი, მაგრამ უსაფრთხოების ყველა ზომა უნდა მივიღოთ. სამონდით. ხეული რუსები არიან. სხვა ვინ იქნება? ბიჭებს დაუძახეთ. შეიძლება ჯერ ვერ გრძნობ, მაგრამ მალე მიხვდები. ეს შენს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს გაგახსენებს. იცი ვინ ვარ? აქ ამიტომ ვარ. სწორედ ბოსი მჭირდება. სად არის? ამერიკელი გოგო? ეს ჩემი თემა არ არის. აბა ვისია? არ ვიცი. ამერიკელებს არ ვეხები. ბიზნესისთვის ცუდია. წყეული პოლიციელები ჩემს კლუბებში ყოველდღე რეიდებს აწყობენ. კონკურენცია. შენი ჩაძირვა ვის უნდა? რუსებს. ბაზარზე შემოსვლას გამუდმებით ცდილობენ. ერთადერთი მიზეზი ცოცხალი რატომაც ხარ ის არის, რომ საქმე გაქვს გასაკეთებელი. ხომ გითხარი? მოკეთე. ქალაქს შენ მართავ. ამ გოგოს რაც შეიძლება სწრაფად იპოვიდა. მშობლებს ხვალ ანდროისთვის მიუყვან. თუ არადა დაუბრუნდები და თვალებს სათითაო დამოკთხრი. ჯერ ერთს, მერე მეორეს. გასაგებია? ხო. თქვენი ვინაობის დადგენა პასპორტით ხდება. ახლა არ არაუბახართ. თქვენში დიდი ფული გადავიხადე, ასე რომ ახლა ჩემთვის მუშაობთ. გაიხადეთ. ყველაფერი. რამე პრობლემაა? გთხოვთ, არ შემიძლია. როცა მომავალში იმას არ გააკეთებთ, რასაც გეტყვიან, ამ დანას ავიღებ.
წესები იცი. შეამოწმენ და საქმე შეუდგნენ. ხო. შენი რეგვენი ბიძაშვილი ზედმეტ ყურადღებას იქცევს. მოაკეტინე. ალხაბირის საქმე შეიძლება მილიონები ღირდეს. გადაწყვეტილება მივიღე. ამდენ რისკად არ ღირს. მოაკეტინე თორემ, ამ საქმისთვის ვინმე სხვას ვიპოვი. გისმენთ. მე ვარ. ტელეფონის GPS-ით პოვნა მჭირდება. ეს მარტივი არ არის. საქმეს ახლავე დავიწყებ. კარგი, გაინძერი. ნომერს მოგცერ. და კიდევ რაღაცაზე ან ვიღაცაზე სახელად ალხაბირი. ნებისმიერი ინფორმაცია მჭირდება. კარგი, სხვა ხომ არაფერი, мама. გინდა და დაუბრუნებულიყავი და დაუბრუნდი. რა ხდება? თქვი, რა ხდება? გეგმები შეგვეცვალა. საქმეს ხურავთ. რა? ბოგდანოვს საქმიდან გასვლა უნდა. არა, ძალიან დიდ ფულზეა საუბარი. ეს ბებერი ნაბიჭვარი მეტის მეტად მდიდარია და ეშინია. ხედავ აქ ყერები ვის აქვს. დაახვე და მოკეტე. ბოგდანოვი ვიშჭირდება. საქონელი ჩვენ გვაქვს. ქალიშვილი, ამერიკელი, ქერა. სწორედ ის, რაც მათ ჭირდებოდათ. ამას ხედავ? ეს ჩვენი ბილეთია. იმ ტიპს დაურეკოთ გარიგება, თავად დავდოთ. მოკეტე. გინდა მთელი ცხოვრება ლაკე იყო, თუმცა თხარ დიდი ფული იშოვო. ერთ რამეს გეტყვი ბიძაშვილო. სულელი ქალი იშოვე. შეწყვიტეთ, შეწყვიტეთ, შეწყვიტეთ. გომგითხარი ჭკვიანი ქალები, პრობლემებს შეგიქმნიან მეთქი. გთხოვ. აბა რა უთხრა დედაშენს? დაიცადეთ. გამოუშვი. გოგონა? თვითონ ნახე. ბოგდანოვის ერთ-ერთი კაცი და მისი შეყვარებული. აკეთ.
დაწმარული ხარ რომ ის არის? მშობლების დნმ-ის ნიმუშებს ამოწმებენ. ბოგდანოვია, საქმე დახურა. გავიგონე ბრძანება როგორ გასცა. და ჩვენთან დარეკვა ვერ მოიფიქრე. რა თქმა უნდა ვერა, ყოველთვის კოვბოი იყავი და იქნები. ის გააკეთე რაც იცი, ყასაბო. კოორდინატებმა გაამართლა? აქ იყო? ხო. უბრალოდ არ მესმის. რატომ? Tu es ის არის? რატომ მოუნდათ მისი? როგორ ჩანს, გამტაცებლებმა თავი წნეხის ქვეშ იგრძნეს. შეეშინდათ, რომ იპოვნიდნენ. ფიქრობ, ვიღაცა მომიძგა. ზღარ დნმ-ის შედეგები დადებითია. ეს ბეკია. ეს შენი ბრალი არ არის, мама. შენი ბრალი არ არის. წამოდი. შეგიძლიათ წახვიდე, კარგად ვიქნები. ჯობს დავრჩე. ამ საქმეში შენ გამრიე. იცოდი რომ კარგად არ ვიყავი. გოგონა გიმკვდარია. ეს შენი ბრალიცაა. ეს არ ჩემი ბრალია, დარჩენი. წადი აქედან. გაეთრი აქედან.
ხასაბი ემოციებით. ვინი ფიქრებდა? მესროლე, სამსახურს გამიწევ. აქ სამსახურის გასაწევად არ მოსულ ვარ. აქ შენს დასასჯელად ვარ. ჩემ სახლში მოხვედი. ჩემი ხალხი დახოცე. დამემუქრე. დამამცირე. დნმ-ის ანალიზი. სიგდილი მართლა გდომებია. კარგად ხარ? ხო. აქ რა ზაგეთე? შენზე ვღელავდი. გოგონა. რა არის? რა ხდება? საჭესთან უნდა დაჯდე. საჭესთან? წავედით. კარგი. კარგი, თავი დაგვანებე. საქმე თქვენ შულს ეხება. თრალი ხარ. გაეთრი აქედან. შანსი მიეცით, კარგი? მოუსმინეთ, გთხოვთ. თქვენი შვილი სამაჯურს ყოველთვის მარჯვენა ხელზე ატარებს? რა? ბეკი სამაჯურს მარჯვენა ხელზე ატარებს? გონი კი. ყველა ფოტოზე სამაჯური მარჯვენა მაჯაზე უკეთია. როცა იპოვეს, მითხრეს, რომ სამაჯური მარცხენა ხელზე ეკეთა. ეს ხაფანგია. ყველაფერი მეტისმეტად ზუსტია. ეს გოგონები მათთვის არაფერია, სხვა ქერა გოგო მოკლეს და ბეკით გაასახეს. ვფიქრობ, თქვენი შვილი მკვდარი არ არის. და რატომ? მისი სიკვდილით ინსცენირება რაში დაშირათ? მარტივია. აქ ამერიკელ გოგოს თუ მოიტაცებენ, შარში გაეხვევიან. გადაწყვიტეს ძებნა შეწყვიტოთ და გოგოსგან მოგება მაინც მიიღონ. სიკვდილის ინსცენირება მოაწყვეს და ძებნა შეწყდება? დნმ-ი რომ დაემთხვა. ერთმა კაცმა მითხრა ამ ქვეყანაში ყველაფერი იყიდებაო. არ შემეწინააღმდეგო. ექიმო,
მგონი მისტერ და მისის ფეიდენებს იცნობ, არა? გთხოვთ, რა ხდება? აღელვებული მეჩვენებით. არ მესმის. დარწმუნებული ხართ, რომ დნმ-ის ანალიზი დადებითი იყო? დიახ, რა თქმა უნდა. სად არის ჩემი შვილი? გუდარია. გთხოვთ. ვინ გადაგიხადა მატყუარანა ბიჭვარო? გთხოვთ. გთხოვთ, მე არ... ან მიპასუხებ. ან ახლა ვეყვერებს მოგაძროფ. ვინ გადაგიხადა? სტელუ. სტელუ იყო. ვინ არის? გზაში აგიხსნით. უნდა წავიდეთ. გთხოვთ, მოგედე. შვილო, მე ვარ. უნდა ვიცოდეს სტელუს ამერიკელი გოგონას მოტაცება რაში დაშირდა. ხო, სწორედ ეს თქვი, სტელუს. დაკავშირი აქვს ამ ყველაფერს, ამ ალხარიბისთან. ფრთხილად იყავი. გთხოვთ. ჩემგან სტელუს კი ვერ დაგიცავს. წასვლის დროა. Каушви. Каушви. Алло, да. Камарджоба екибо. What? Ра? I'm sorry. Бодиши, унда вилапарако. Your team. Билеби? გასაგებია. სამწუხაროა. არა, სანერვიულო არაფერია. შენს გულახდილობას ვაფასებ. ყველაფერს მივხედავ. გეგმა იშლება. ხასაბზე რა იცი? ბოგდანოვმა თქვა, რომ მიხედავდა. არ მიხედა. ხასაბი ახლა მშობლებთან ერთად არის. ჩვენს კეთილ ექიმს მიადგენენ. ის კი იმდენად გულახდილი აღმოჩნდა, რომ ჩემი სახელი ახსენა. ცუდია. იგნებ ეს გოგო ამად არ ღირს. შემიძლია ფული სხვა გზითაც ვიშოვნო. ნება მომეცი ყველაფერი გამოვასწორო. ჯერ მათი პო უნდა მოგიწევს. თუ ხასაბი აქაურია და ჩემი სახელი სმენია, მშობლებმა რომც არ იცოდნენ, თვითონ მიხვდება რა შარშიცაა. ვიპოვე. ვაფასებ. ამ საქმიდან ჩემი სახელის გამორიცხვა გოგოზე და ალხარიბის გარიგებაზე ბევრად მნიშვნელოვანია. გასაგებია? გესმის თუ არა? აბსოლუტურად. გაუშვი. სტელუს თავდაცვის მინისტრის პოსტი უკავია. რეალურად სახელმწიფო უშიშროებაში მეორე კაცია. საიდუმლო პოლიცია. ბეკის მოტაცება რაში დასჭირდა? უნდა გავარკვიო. ამ სტელუს თავზე ვერ გადავახტებით? კაცმა, რომელმაც აქ დამბადიჟა, მითხრა, რომ პრემიერ მინისტრს იცნობს. არანაირი ზარები, არანაირი კონტაქტი. ჩვენგან რა უნდათ? ან ქრთამი, ან წამება. ექიმმა სტელუს უთხრა, რომ მისი სახელი ახსენა. საკუთარ თავს ნებისმიერ ფასად დაიცავს. ეს ვისი სახლია? უზაფრთხობინაა. ჩემმა შვილმა მოძებნა, სანამ თქვენ საელჩოში გადაყვანას მოაგვარებს. მის მინე ჩემი შვილი სადღაც არის. ამ სახლში დამალვას არ ვაპირებ. მის ზებნას და თქვენს დაცვას ერთდროულად ვერ შევძლებ.
Odes me tu gamogiqerebia. Ara. Me gamomiqenebia. Mama chemi jarshi msakhurobda. Sigijia. Amas marto ver gavaketebt. Politsias davukavshirdebi ram nakha visindoba sheizleba. Tu chemi an chemi shvilis garda vin me gamochnda. Dauqovneblib esroli. Stelus khals qvelapris mozebna sheuzliat, ase rom aravitari zarebi, aranairi kontakti. Gare samqarostan kargi? Дех. Карги. Hey, where'd you? Эс айдан гакс. What? Ра. The song. Сатвале. Чемия. Май. Нахле чемия. Дайцаде. Кинда даги бруно. Санацлот расме вигеб. Ара, сатвале ара. Чеми данарчени нивтеби. Ძალიან მნიშვნელოვანია. Сапуле, телефони. Чевас мокцем. Сисулеле арчайдина. Вигац მნიშვნელოვანი ტიპისთვის უნდათ სუფთა დარჩა. მაგრამ გახსოვდეს, გოგოს ხმარების ბევრი ხერხი არსებობს. ისე რომ ქალიშვილად დარჩეს. Яре, сул гадаирие. Гавиге пейденები მოგიტაცია. მალავ. მათი შვილი ცოცხალია, ეგ იმას შედეგები გააყალბა. ამის უკან სტელუ დგას. სტელუ, უსაფრთხოება? რატომ? არ ვიცი, უნდა გამერგვიო. თუ მართალი ხარ, მე რა ჯანდაბად ჩამრიე. მეც ოჯახი მყავს. ერთადერთი პატიოსანი პოლიციელი ხარ, მათ შორის ვისაც ვიცნობ. ჯანდაბა. შენი ბიჭები არიან? არა. სტელუსი. კარგი მისვინე. შენთან კავშირი ჩემი შვილის დახმარებით მექნება. პოლიცია. სახელმწიფო უშიშროება. პერიმეტრი გადაკეთეთ. სად არის? ვინ? ჩემთან თამაშს არ გირჩევ. არავითარი თამაში ამხანაგო. უბრალოდ ეჯვი დანიელს ვაპატიმრებდი. თქვენ ჩაერეთ, ის გაიქცა. ჩემს ანგარიში სწორედ ამას დავწერ. Бодиши. Цуди дре макс. Гмадлоб. Чандаба. Надре мовиднен идиотები.
Becky? Mamiko. Patara, Sathar. Arvici, ragat zueli tsikhia. Sathats kalagaret. Becky kargat khar? Ara. Ki. Amistvis dro ar gvaqs. Akhla sul ramdenime tsami damcha. Arvici sadvar, magram gaarkvet. Chemi kompyuteri aiget. Ra? Mamiko, tkhov, rasats geubnebi is gaakete. Chemi mobiluri trekav, ase rom chems laptopze programa ipove chemi telefonis gamoqenebas shezlebt. Laptopi moitane. Desktopzea. Gadishvats rom momitsios telefonis povnas main shezlebt sanam chartulia. Kargia. Shenieria princesa. Genios ixar. Rame gatkines? Ara, saertod ara. Убралот машинија. Тоа ми пове, мамико. А уцилебла дзвирпесо. Деда. Ола пари карга дикнеба дзвирпесо, гесмис. იცი მართალი ხარ პრინცესა. ებრეს ტექნოლოგიების არაფერი გაგვეგება. გთხოვ. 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 ზრაფად. ეძებს. ვიღაც მოდის. გიბავე. გიბავე. მადლობა ღმერთს. კარგი იჩქარეთ. მე კი Becky? Becky. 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 Arara, Arginda. Tu darek ez zarts gaigeben da ipovnian. გამიშვით, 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 თავი დამანებეთ. გამიშვით. მიშველეთ. თავი დამანებეთ. გთხოვთ. მადლობა. სელოს ბიჭმა ბავშვის ზარი გამოთვალა. შობლების მისამართი რამდენიმე წუთში გვექნება. კარგია. ბიჭები გააგზავნეთ. ლარინასთან ერთ ღამეზე დაგენიძლავები, რომ პირდაპირ ჩვენთან მოვლენ. აი ისიც, 14:13, ძველი საბჭოური ციხე. სადღაც გადაკარგულშია პრაქტიკულად უკრაინის საზღვართან. იქ მისვლას ტელეგრამი დაჭირდება. პოლიციას დაურეკოთ? გაულს დაურეკე. გზიდან დაურეკოთ. სახელი რომელიც მომაძებრინე, ალხაბირი. ხო. აღმოჩნდა, რომ ეს შეიხი მუჰამედ ალ-ხაბირია. ჩრდილოეთ სუდანის ჯარის მთავარი დამფინანსებელი. ახალი ემბარგოს შემოღების შემდეგ იარაღის მომარაგებელს ეძებს. თუ წინააღმდეგი არ ხარ, რომ საფასურ სისხლიანი ალმასებითან სხვა კონფლიქტური მინერალებით გადაგიხდიან, საუბარი მილიარდიან კონტრაქტზეა, შეიძლება მეტიც. ესე იგი სტელოს კონტრაქტი უნდა? ასეა. ბევრი საბჭოური არსენალი გასაყიდი დარჩათ. თანაც ეს აქ სამუშაო ადგილების შესაქმნელად კარგი შესაძლებლობაა და ფეიდენების ბავშვი რაშუაშია. ალხარები კოლექციონერია, გოგოები? ქალწულები? ამბობენ ქერატმიანები ურჩევნიაო. ამერიკელი ქერები, რაც უფრო ახალგაზრდა, მით უკეთესი. ესე იგი სტელუ ხელშეკრულების დადება ცდილობს. უნდა ისეთი რამ მიართვას, რასაც სხვა ვერავინ შეძლებს. ამიტომ გოგონას სიკვდილი გაითამაშეს იმედით, რომ მის ზებნას შევწყდით. მართალია. აბა, როგორია ჩვენი გეგმა? ჩემ მეგობარ ინსპექტორს დაურეკე, ნახე თუ. დაიცადე. გისმენთ? გაულთან დაკავშირება გვინდა. ახლავე. ფეიდენია. ფეიდენ, ტელეფონს რატომ მიიღებ? ბეკიმ დაგვირეკა. ციხე ჩორნეაშია. და? ბეკიმ დაგვირეკა, ციხე ჩორნეაშია. ჩემი გესმის? კარგად არის? ახლა იქ მივდივართ. არა, შეჭერდით.
Kes mis chemi? Katisha. Ho, chornaya 13. ძველი საბჯაური ციხე. დიდი ხანია მიტოვებულია. აქედან ვოლგას გზატკაც ცილზე 90 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. ირგვლივ არაფერი და არავინა. ტრაფიკერებისთვის იდეალური სამალავია. ხო და მახისთვის. კარგი, წავედით. Ахла ра окнат. Унда? Идея макс. Дамиджере. Кердзо საკუთრება. Кердзо საკუთრება. Უკაცრავად გზაამებნა. ტელეფონი ხომ არ გაქვთ? Кердзо საკუთრება. Пульс გადაგიხდით. Сол მაპატეთ. ამერიგალი გოგო, ქერა, სად არის? არა. ან მეტყვიან ამ წეულკის ერს გადაგამტრევ. პატრო, მეოთხე. მეოთხე შენობაში. მოკალი? მათ ბეგი წაგვართვეს. მისი იარაღი აიღე. Заводит. Цина картан каци моглес. Кайнзери. Заведит. Организует. Дагарет яраги. Окей. Карги. Карги, огон даргвесролот. Мотриалдит. Ела. Авиқванет, авиқванет. Боло моугет. ბეკი გაიყვანა. წავედით. ჩანდაბა. ბოდიში ბოს, ხასაბს არ ველოდით. ყველას დაუძახეთ. ეს საქმე დავამთავროთ. ბავშვი წასაყვანად მომამზადე. Беги. Please. Кхофт, გამათავისუფლეთ. Беги, ამერიკელი გოგონა, ხომ არ გინახავს?
გონი სხვა შენობაში წაიყვანეს. სად? გვირაბებით. შემიძლია გაჩვენოთ. გთხოვთ, გთხოვთ, გამიშვით. საით. აკეთ. ახლა ტანიაც მათხავთ. თქვენ რა, გძინავთ ბიჭებო? ჩვენთან გვირაბებით მოდია. მესამე შენობასთან გზა გადაუჭერით. და ტანიას სახსალამათი დამებრუნეთ. მასში მთელი ქონება გადავიხადე. Хилат гази. Паша, მესამე შენობის ჩრდილოეთით გზა გადაუჭერით. Гавриил, სამხრეთით წამოდი, ჭიშკართან თუ წავიდნენ. შეხედე, აი იქ. ჩრდილოეთით არიან. მესამეს ჩრდილოეთით არიან. ყველგან კამერებია. გამოაძრეთ და როცა განიშნებთ, ძლიერად მოისროლეთ. ახლა ჩანდაბა ხასაბია, მთელი არსენალი მოუტანია. რა? გავიგე, პრობლემები გქონია. ვუმკლავდები. დარწმუნდი, რომ მართლაც ასეა. ერთ საათში სხვა არჩევანი არ მექნება, შენთვის ოფიციალურად ბოლოს მოღება მომიწევს. შეთანხმება გვაქვს გოგონა გარიგება ალხაბირისთან. სულ უფრო ნაკლებად ლაცური ხდება. ამერიკის საელჩო პირდაპირ მაწვება. პოლიციის კომისარი ჩემს ბიზნესში ყოფს ხვირს. მთელი ცხოვრება ვცდილობდი ამ ყველაფრისთვის თავი ამერიდებინა. გარწმუნებთ. მოკლედ, ამის შესაჩერებლად ერთი საათი გაქვს. თუ არა და მე შევაჩერებ. ჯანდაბა. გოგო ზემოთ არის, მიყვავს? კირილ. ბოს. ყველა გასასვლელი დაბლოკე. ყველა მუკან დაიხიოს. შენი ძმა წაიყვანე და მაღალ პოზიციებზე გამაგრდით. აქ და აქ. ეთ ხალხს ვეღარ დავკარგავ.
დაიხიეთ, დაიხიეთ. უგანიხევენ, რაღაც ხდება. გისმენთ? პირველ რიგში ბიზნესმენი ვარ. ეს ყველაფერი მეტის მეტად ძვირი მიჯდება, ვაჭრობა მინდა. შენი შვილი ტანია სანაცვლოდ. ბეგისთან დამალაპარაკე. წესებს თქვენ არ ადგენთ, მისტერ ფეიდენ. მე ვადგენ. ჩემ ხალხს უკან წავიყვან. თქვენ ხუთ წუთში ტანიას გამოიყვანთ. მე კი თქვენ შვილს. ვივაჭრებთ. ვაჭრობა უნდათ. არა. უკან ვერ დაბრუნდები. ღმერთო. მისინდობა არ შეიძლება. ეს ხაფანგია. მოიყვანეთ სტრაფად. პოზიციაზე ვარ. ხმა მაღალზე ჩართე. გისმენთ? არა. ეს თქვენი ქალიშვილის ნეგატივი იყო, მისტერ ფეიდენ. თუ 4 წუთში ტანიას არ მომიყვანთ, ძუძუების მოჭრას დავუწყებ. არა. ხო, და კიდევ ერთი. თქვენი სამალავიდან 6 მეტრში სათვალთვალო კამერაა. ხასაბი მასთან მიიყვანეთ, ისე რომ ვხედავდეთ, თორემ გარიგება არ შედგება. რა შეიძლება გავაკეთოთ? არ შეგვიძლია უბრალოდ? არ შეგვიძლია უბრალოდ რა? რა არ შეგვიძლია? ჩვენ შვილს აწამებენ. გთხოვთ. გთხოვთ. მაპატიე. ბეკი მხოლოდ 14-ის არის. ჩემი და. ჩემი პატარა და კატია. კატია. მხოლოდ 12-ის იყო. იმიტომ დაასახიჩრეს. და მოკლეს რომ გეფიქრათ, თქვენი შვილი იყო. მას არაფერი დაუშავებია. უბრალოდ საჭირო ზომის იყო. საჭირო ფერის თმა ჰქონდა. რა ვქნათ? მახეს გვიგებენ. მენდობი? ადგილზე ვარ. ორივე ადგილზე ვართ. ხო, გამოვდივართ. კარგია. ერთი არასწორი მოძრაობა და შენი მშობლები მოკვდებიან. გეიგე?
გაჩერდით. გავცვალოთ. ახლა. მოგალით. მოგალით. ახლავე მოგალით. კირილ. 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 გავრილ. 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 ორივე მკვდარია. ალბათ ახლა საკუთარ თავს ეკითხები, როგორ შეიძლება კაცი ერთდროულად ორ ადგილას იყოს. ძალიან კარგი შეკითხვაა. მოწყობილობა გამოვიყენე სახელად საიკლერი. ერთი და იგივე გამოსახულება სტრეზე ატრიალებს. წარსულშიც კარგად გამომადგა. ბავშვი და მშობლები მოკალით, სწრაფად! ახლავე მოკალით, ახლავე! პოლიცია, დაძეგით, დაძეგით! პოლიცია, დაღარეთ იარაღი, თუ არა და ცეცხლს გაგიხსნით. შენი ბიჭები არიან? ხო. როგორ მიხვდი? დიახ, სერ. გმადლობ, სერ. აუცილებლად. გმადლობ. ძალიან დიდი მადლობა. შენი შვილი ძალიან დამაჯერებელი იყო. ელჩი პოლიციის კომისართან ერთად ნადირობს. ერთხელ სტელუმ მისი ძმა პირადად დაკითხა. ხო, ჩახშვილო. გმადლობ. უბრალოდ მიხარია, რომ როგორც იქნა პოლიციაში დარეკე. არ ვიცი, მადლობა, როგორ გადაგიხადო. იქნებ შემდეგში ერთი-ორი სტეიკი გეყიდათ, აუცილებლად, როცა საბრძოლველად დაბრუნდები.
კარგი. აბა წავედით. Мама, შენი აჩრდილები. ისევ გსტუმრობენ? ბოლო დროს არა. ყოველ შემთხვევაში მუშაობის დროს. მომიტევე мамаო, ცოდვილი ვარ. ჩემი ბოლო ახსარებიდან ძალიან დიდი დრო გავიდა. მაინტერესებს ღმერთი მართლა ყველაფერს პატიობს, ყველაზე საშინელ დანაშაულსაც კი. ღმერთმა შეიძლება გაპატიოს, მაგრამ მე არა. რელიზის ავტორია geo-certili-saitabi-certili-g. ფილმს წარმოგიდგენთ aqara.com.